ეხლა გაჩვენებთ საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე ულამაზეს ტბას. აი ტოპ 5-ში რო უნდა გაიყვანო მთელი ქვეყნის მასშტაბით, აი ეგეთი ტბა არის. აი თან ნახე, თან შემომხედეთ და თან თქვენც ნახეთ, თან მეც მიყურეთ, მეც მიყურეთ. აი ეს არის მეგობრებო პატარა ტობავარჩხილი, ესე ეწოდება მეგრულად, ქართულად ვერცხლის ტბა და არის 2550 მეტრს. ზღვის დონიდან ძალიან ლამაზი, აი ძალიან უეფექტურესი ტბა არის. შეგიძლიათ მოხვიდეთ, ნახოთ, დატკბეთ, სანამ სალაშქრო ბილიკი ისევ ხოდშია. თორე ვინ რა იცის რას გაუკეთებენ აქაურობას. მერე. ცოტა რთული გზა არის მოსასვლელად. ანუ ლაშქრობის უნარები სჭირდება, მაგრამ მონდომებული ადამიანი და ჯანმრთელი ყველაფერს შეძლებს. ასევე ცხენებითაც შეგიძლიათ მოხვიდეთ მეგობრებო. წავედი ხო, წავედი, უბრალოდ დატკბით რა, მაგის თქმა მინდოდა.